ძვირფასოთა მაყურებლებო, ეს არის ფარაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად და მე ვიმყოფები გორის რაიონში სოფელ კარალეთში. მოვედი, რათა თელ საქართველოს შევატყობინო, რომ აქ გაიხსნა სუპერმარკეტების ქსელი მაგნიტი. ეს არის მეცამეტე ფილიალი. წლის ბოლომდე 300 ფილიალი იქნება გახსნილი მთელს საქართველოში. და ყველაზე სასიხარულო ის არის, რომ 4000 კაცია დღესდღეობით დასაქმებული. სუპერმარკეტი მაგნიტი, ყოველთვის მაგნიტური ფასებით. წავედით. მოგესალმებით. გაიხარეთ, დიდი მადლობა. თქვენი სახელი? თეა. ეხლა ხვდები, რატომ ქვია მაგნიტი? იზიდავთ და იზიდავთ მომხმარებელს. კი ბატონო. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ასორტიმენტით და მომსახურების დონით მოვიზიდოთ ჩვენი მომხმარებელი. სუფთა გარემოში შეიძინოს ხარისხიანი პროდუქცია მიმზიდველ და მაგნიტურ ფასად. რამდენი მაღაზიაა სულ? მაგნიტი მოიცავს 210 ფილიალს მთელი საქართველოს. 210? დიახ. ფასები როგორი გაქვს? საკმაოდ კონკურენტული არის და შეიძლება ითქვას, რომ დაბალფასიან სეგმენტში გავდივართ. რახან აქ ჩამოვედი, მე არ მინდა ხელცარიელი წავიდე და რაღაცებს შევარჩე. კარგ ხელზე შეგეძინოთ, ბატონო გია. 1 კილო ამიწავდი. და აუცილებლად უნდა შევიძინო ლობიო. სად გეგმავთ კიდე გახსნას? თითქმის ყველა რეგიონში ვარ წარმოდგენილი, მაგრამ ვაპირებ, რომ დავამატოთ ფილიალთა რაოდენობა და ყველა უბანს და ქუჩას შეუქნათ კომფორტი. კი ბატონო. მოგა შერეული. შერეული, ხო? ეს რძის პროდუქტები. დიახ, დაცული სპეციალურად ტემპერატურული რეჟიმის შესაძლებელი, რომ არ მოხდეს ხელშეწყობა, ასე ვთქვათ, პროდუქტის ფუჭებადობის პირიქით. მაქსიმალურად დაცული სანიტარო ჰიგიენური ნორმებით. ჩვენ გვაქვს ჩამოსასხმელი ლუდი ასევე. დიახ. მაგნიტში თუ არის ისეთი რამე, რაც სხვაგან არ არის. რამით გამოირჩევი? დიახ, გვაქვს მაგნიტში ექსკლუზიური ბრენდები, სარეცხის საშუალებების, საწმენდის საშუალებების, ბავშვთა მოვლის საშუალებების და ზოგადად ზრდასრული ადამიანების მოვლის საშუალებების. ანუ მარტო თქვენ რო. მხოლოდ ჩვენთან არის აღნიშნული ბრენდი წარმოდგენილი ექსკლუზიურად. აი, ლობიო. დიდი მადლობა. აქ რა არის? ეს ორაგულის სტეიკი, გაყინული პროდუქცია. თევზეულ სალკე მაცივარი შეირდება. გამარჯობა. გაიხარეთ, გაიხარეთ. სეზონური ფასდაკლებები თუ გაქვთ? რა თქმა უნდა, სეზონური ფასდაკლებებიც არის თვითონ პროდუქტებიდან გამომდინარე. ჩვენ გვაქვს სამდღიანი, ეგრეთ წოდებული მაგნიტური ფასების აქცია ხილბოსტანზე და ბურღულეულზე.
ბილეთი. Ну, არის ისი შანსი, რომ მოიგოთ. Дефицитში არის ბასო და საკმაოდ განსხვავებული ნიშნით არის. კი ბატონო. და თბილისში მიგეთ ბინას. ბატონო, კი აქვე რომ გადაფხიკოთ. მე მინდა რომ სახში გადავხვიდე. იქნებ მოიგოთ მომენტალური გათამაშების პრიზით. ა, პრიზებიც არის? რა თქმა უნდა. აღნიშნულობ გათამაშების პირობებში ჩვენ გვაქვს 8000-ზე მეტი პრიზი, რომელიც გულისხმობს 20 ტელეფონს, 20 smartphones, 20 laptops, 20 велосипедს, ასევე გვაქვს ბრენდირებული საჩუქრებიც. ბურთები, საათები, ჭიქები, ჩანთები. დღეს ყავს იღბლიანი მომხმარებელი, რომელმაც მოიგო ლეპტოპი და სწორედ აღნიშნულ ფილიალში მოხდება აი ამ პრიზის გადაცემა. ეხლა შეიძლება ეს? ბატონო, კი, კიდე ძალიან გაეხარდება თუ თქვენ იქნებით უშუალოდ ამ პრიზის გადამცემი. აი ეს მოიგო კარალეთში. ნაკის ბილეთში გადაფხიკა და ეწერა. რა მაგარია. გამარჯობათ. ბატონო გია, ეს არის მოგესალმები, მოგესალმები. დაიძადეთ თქვენი ლეპტოპი მიჭირავს ხალში, არ გამიბარდეს. მოკლედ მე მერგო პატივი, რომ გადმოგცეთ აი ეს თქვენი მოგებული ნივთი. მოკლედ. პირველად ვერც კი გამოვხატე ემოცია ისე დავიდელი, შევდი. ესე ვახარებთ. ძალიან დაიხარეთ. აქვე მინდა მაგნიტის სახელით გადმოგცეთ ის ბრენდირებული პრიზები, ბურთი, ჩანთა, ჭიქა და საათი. ვაიმე, დიდი მადლობა. ეხლა უნდა გთხოვოთ რაღაცა. მე ხო მოულოდნელად გავიხარე და მინდა რომ მომცეთ აი ესეთი პარკი, საჩუქრები და რა მიყვარს იცით? აი მიდის ადამიანი თავისთვის ქუჩაში და მე გავეკიდები, დაუძახებ და ვეუბნები. მოულოდნელი საჩუქარი მაგნიტისგან და გაუხარდება. რო არ ელოდება და გაუხარდება. გამარჯობათ. მადლობთ კარგად. ხონიათ ესეთ მოულოდნელი სიხარული უცბად. აი კიდე უნდა გაგახაროთ და ეს და გაჩუქოთ. ეს არის მაღაზია მაგნიტიდან საჩუქარი. აა, ძალიან კარგი. ო არა, არა, გაჩუქო. მადლობთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. ახაც მოახციე კაცო. ახაც მოახციე. როგორ ბრძანდებით? როგორ თქვენ? მე გადასარევად, მშვენივრად გამოიყარხარ. გაიხარეთ, აი თქვენ საჩუქარი. ძალიან საინტერესო საჩუქრებია. გაიხარეთ. გია, როგორ ძალიან მიყვარხარ, მე წარმოიდგენ ეხლა თქვენ რა. გაიხარეთ, გაიხარეთ. ვიმე, დიდი მადლობა. აი ხომ ხეთაში უნდა გავხაროთ ადამიანები მოულოდნელი სიხარული. გამარჯობა. ერთი წუთი თუ შეიძლება. მე უნდა გაგახაროთ ახლა და გაჩუქოთ. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ. საერთოდ გქონიათ მოულოდნელი სიხარული? პირველად მაქვს ხორებაში. ოიმე, უნდა გაგახაროთ, აი. შეხედეთ რა უნდა გაჩუქოთ. ეს არის მაგნიტი, სუპერმარკეტების ქსელია ესეთი. და მაგნიტმა მომცა საშუალება, რომ ვინც მომინდება, ის გავახარო. აი, კიდე მეორე სიხარული. გადავიღოთ ფოტო. აი, მე შენ ნახე რა გაჩუქო. ეს არის მოულოდნელი სიხარული. აი, გორიდან მოვდივარ. ჩამოვედი თბილისამდე, ვარიგებდი ამ საჩუქრებს და აი, წადი ახლა სახლში და დედიკოს წაუღე ეს საჩუქარი.